თბილისი ციფრული სივრცის კედლებზე თქვენ ახლა ხედავთ ვან გოგის ყველაზე ცნობილ ნახატს ვარსკვლავებიან ღამეს, რომელზეც, როგორც ვიცით, ვან გოგი თავის ძმას ტეოს წერდა, რომ ეს არის ნახატი, რომელსაც რაც უფრო დიდხანს უყურებ, მით უფრო დიდრდება და ფერადდება მისი ნახატები. ვარსკვლავებიანი ღამე ყოველთვის ჯეროდა, რომ გაცილებით უფრო ცოცხალი და ფერადი იყო დიდრე დღე. აქვეა მზეს უმზირები, რომლის ყვავილებიც ყვითელი ფერის შექმნას, როგორც ძმას ტეოს წერილებში წერდა, გულის გასკდომის ფასად ერთი ზაფხული მოანდომა. მისი შედევრების უსასრულობას დამთვალიერებელი ამჯერად მოძრავი გამოსახულებების სახით ნახავს. ვან გოგის ფერებმა ციფრული სამყაროს განზომილებაში გადაინაცვლა. თბილისის ციფრული სივრცე მხატვრის 178 წლის იუბილეს ამ გამოფენით აღნიშნავს. მუზეუმის მთავარ სივრცეში ვან გოგის 50-მდე ნახატი ვირტუალურად ცოცხლდება. ერთი საათის განმავლობაში წარმოდგენილ ციფრულ გამოფენაზე თითოეული ნამუშევარი ერთმანეთს თემატურად ებმის და ერთ დიდ ფერად ამბავს გულყვება. ამბავს, რომელიც დამთვალიერებლისთვის ვან გოგის ცხოვრებასა და შემოქმედებაში მოგზაურობის ილუზიას ქმნის. ჩვენი დამთვალიერებელი აქ რომოვა იგრძნობს თავიდან რომ ბოლომდე ვან გოგის აურას, რაც დაიწყება შემოსასვლელიდან. მხოლოდ ნახატებში არ გვინდა რომ იმოგზაუროს ჩვენმა სტუმარმა, გვინდა რომ მის სამყაროში შევიდეს და ჩაიძიროს მის ულამაზეს ცისფერ ფერებში. ვირტუალურ გამოფენაზე მხატვრის შემოქმედებაში მოგზაურობის დაწყებამდე დამთვალიერებლებს საშუალება ექნებათ ვან გოგის ოთახის კარით შეაღონ. ამჯერად ნახატი არა ციფრული ტექნოლოგიის, არამედ ნამდვილი ოთახის მსგავსად აღადგინეს. 1899 წელს დახატული საძინებლით მას სურდა გადმოეცა უქმად ყოფნისა და სიმშვიდის შეგრძნება. თბილისის სამხატვრო აკადემიის სტუდენტებმა ამ ოთახის მოხატვით ის მოჩვენებითი სიმშვიდის შეგრძნება შექმნეს, რომელსაც მხატვარი მთელი თავისი ცხოვრება ეცებდა. ესეთი ტიპის რეკონსტრუქცია სულ არის მსოფლიოში რამოდენიმე, 3-4 გაკეთებული და გვაქვს ჩვენ პრეტენზია, რომ ეს არის ერთ-ერთი ოთახი და შეიძლება ერთადერთიც კი იყოს, რომელიც სრული სიზუსტით არის შესრულებული. გამომდინარე იქიდან, რომ თითოეული დეტალი, საწოლი, ეს ტუმბო, სკამი, ყველაფერი არის გაკეთებული ხელით, ხეზე არის ნამოშევარი. მასში შესვლის ჩვენს ნახველი აუცილებლად თავს იგრძნობს თავად პირდაპირ ვან გოგის ნახატში, რაც სწორედ ეს იყო ჩვენი მიზანიც და იმედი მოგვს იმ ემოციებითა და ენერგიით აისება, რაც მას ამუშავებსაც ჩავდეთ თითოეულმა ჩვენგანმა. მინდოდა რასაც ვხედავდი დამეხატა, ჩემი ნამდვილი გზა არ დამეკარგა. ვან გოგის ჩანახატები ამ გზის დასაწყისიდან დასასრულამდე ხოლიდან თბილისის ციფრულ სივრცეს დაიკავებს. Ni la bien.